Obrobda. საქართველო და ებრაელები ებრაული კულტურის დღეების ფარგლებში საქართველოს თეატრის, კინოს, მუსიკისა და ქორეოგრაფიის სახელმწიფო მუზეუმმა ექსპოზიციას უმასპინძლა. გამოფენაზე 100-ზე მეტი უნიკალური ექსპონატი წარმოადგინეს, შედგა პოეტური კრებულის პრეზენტაციაც. ღონისძიებას საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი გურამ ოდიშარია და ისრაელის ელჩი საქართველოში იუვალ ფუქსი დაესწრნენ. ძალიან ბევრი რამ გვანათესაებს, განსაკუთრებით ის ბოლო 26 საუკუნე პატარა არ არის და ამიტომაც ის ქართველი ებრაელები, რომლებიც დღეს ცხოვრობენ თავიანთ დედა სამშობლოში, სამშობლოს თვლიან ისინი საქართველოსაც, ისინი ვერ იწყებენ, ვერც დაივიწყებენ საქართველოს და ჩვენ სწორედ აი ამ მუსიკით, აი ამ ხატრობით, ჩვენი წიგნებით ერთმანეთის სულს ვეფერებით. I would like to thank the Minister of ალობას უხდი კულტურის მინისტრსა და მუზეუმს ამ საინტერესო გამოფენისთვის ექსპოზიცია ჩვენი წარსულის მნიშვნელობას გვიჩვენებს. ბედნიერი ვარ, რომ კულტურის დღეების ფარგლებში ბევრი საინტერესო ღონისძიება გაიმართა. ხვალკი მეტად მნიშვნელოვანი დღეა და გეგმილია კინოჩვენება, სადაც მაყურებელი ბოლო წლებში გადაღებულ 6 ებრაულ ფილმს ნახავს. გამოფენა მართლაც საინტერესოა, იმიტომ რომ ეძღვნება ქართულ ებრაულ ურთიერთობებს. ჩვენ გამოვიტანეთ ისეთი ექსპონატები, რომელიც ფართო საზოგადოების წინაშე არასოდეს არ გამოფენილა. აქ არის ექსპონატები დაწყებული ბიბლიური მეფის დავითის ცხოვრების ამსახველი და ასევე არის მინიატურები და სხვადასხვა ესკიზები, რომელიც პეტრე ოცხელის მიერ შეიქმნა და ქართულ ებრაული კულტურული ურთიერთობების თვალსაზრისით არის ძალიან მნიშვნელოვანი.